Rusetis sagareo sakmeta ministri Ukrainas samkhedro shetevit daemukra. Tu Rusetis interesebis tsinaamdeg tsalas gamoiqenebs. Sergei Lavrovma Russia Today-istvis mitsemul interviuši Rusetis shesazlo pasukhis magalitat 2008 cels sakartvelos tsinaamdeg omi daasakhela. Lavrovma Kievi da Washingtoni Ženevis shetakhmebebis sheusrulleblobashi daadanashaula. Attacked. Tu tavs dagveskhmian chven pasukhs gavtsemt. Tu chveni legitimuri interesebi, rusebis interesebi pirdapiri shetevis kvesh aghmochteba, rogorc es mokhta magalitat samkhret Osetchi, sxvagza agar dakvcheba, garda imisa, rom vupasukhot saertashorizo samartlis sruli datsvit. Sheteva Rusetis mokhalakeebze, aris sheteva Rusetis federatsiis tsinaamdeg. Lavrovis განცხადებას თბილისში გამოეხმაურნენ. Martvel gunchi am განცხადებას Rusetis agresiuli politikis dadasturebat miichneven. Ეს პრობლემა ჩვენთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში არსებობს. Ძალიან სიფრთხილით უყურებთ უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს. Ძალიან მტკივნეულია ჩვენთვის ის ყველაფერი, რაც უკრაინაში მოხდა, რაც უკრაინაში ხდება და ვფიქრობ ძალიან ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ ლავროვის ამ განცხადებას. Ეს საფრთხეები დღეს და გუშინ არ დაწყებულა, უკვე წლები არსებობს. დაწყებული თუნდაც 2008 წელში ძალიან მძიმე დღეები გამოიარა საქართველომ, დამატებით ტერიტორიები დაუკარგეთ და ეს ურთიერთობები იცით ყველამ კარგად, რომ ჯერჯერობით ვერ მოხერხდა და არ დარეგულირებულად. Rusetis მხრიდან გასაგრებული პოზიციები, ეს არის პოზიციები არა იმ ქვეყნის, რომელიც გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრია, არამედ იმ ქვეყნის, რომელიც პირდაპირ არის მიმართული იმაზე, რომ მოახდინოს ანექსია საკუთარი მეზობლელი სახელმწიფოების. Ჩვენთვის ეს პოზიცია აბსოლუტურად მიუღებელია და მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან მკაფიო სიგნალი იმისათვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და ევროპის სხვა ქვეყნებისთვის და ზოგადად ევროკავშირისთვის საერთო ჯამში ეს იქნება კიდევ უფრო აქტიური მოქმედებების და კიდევ უფრო დიდი მხარდაჭერის უზრუნველყოფელი უკრაინული მხარისათვის. Opoziciași ki miișneven, rom Lavrovis mukara ima sadastureps, rom Rusetan urtiertobis sagitxebshi mokhmedi mtavroba mtsdar politikas atarebs. Იმ ფონზე, როდესაც მთელი მსოფლიო და განსაკუთრებით რუსეთი საუბრობს თავის აგრესიულ პოლიტიკაზე, რუსეთის აგრესიულ პოლიტიკაზე, სრულიად არაადეკვატურია საქართველოს მთავრობის და საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, რომ რუსეთთან შესაძლებელი არის დათმობების პოლიტიკით და დალაგება ურთიერთობების. Რუსეთის საგარეო მინისტრის ეს ძალიან აგრესიული განცხადება აჩვენებს, რომ რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირება, ან ჭყალებში დარეგულირება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ორი გზით. Პირველი, ან რუსეთის ეგრეთ წოდებული გავლენის სფეროდან საბოლოოდ გამოსვლა, როგორც ეს გააკეთეს ბალტიის ქვეყნებმა თავის დროზე, ან სუვერენიტეტზე და სახელმწიფოებრიობაზე უარის თქმა და უბრალოდ რუსეთის პროვინციად გადაქცევა. არანაირი სხვა გზა არ არსებობს და ის პოლიტიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ რაღაც სხვა გზა არსებობს რუსეთთან ურთიერთობების მოწესრიგების, რაც რა თქმა უნდა საქართველოს ინტერესებში შედის, უბრალოდ პოპულისტობენ. Საქართველოს ხელისუფლების პირველპირებს რუსეთის მხრიდან უშუალო საფრთხის არარსებობის შესახებ არაერთხელ განუცხადებიათ. პრეზიდენტმა მარგველაშვილმა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე 21 აპრილს ტელეკომპანია მაესტროს ეთერში ისაუბრა და განაცხადა, რომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები მოწმობს, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში გამართლებულია. Ucrainis Donetskis olkshi khalak Gorlovkas khalakis sabchos deputatis partia Batkivshinas tsevris Vladimir Ribakis da kidev erti adamianis natsamebi tskhedrebi aghmoachines. Ribaki 17 aprils prorusma separatistebma khalak Gorlovkis tsentrshi gaidatses, rodesats administratsiuli shenobidan rusuli droshis chamoxnas tsdilobda. Gamudziebis mtkitsebit mkolelobashi khalak Slavyanskshi mqopi rusuli terroristuli dajgupebis tsevrebi monatsileobden. Ukraineli tsalovnebi mkolelo ბაში რუს დივერსანტებს ადანაშაულებენ. Ექსპერტიზამ დააფიქსირა მძიმე კომბინირებული ტრავმები მთელ სხეულზე, თანაც წამების ნიშნებით. Ექსპერტების აზრით, ეს ხელწერა დამახასიათებელია რუსული სპეცდანიშნულების ძალებისთვის და პარამილიტარისტული ორგანიზაციებისთვის, მაგალითად კაზაკებისთვის. Prezidentis movaleobis shemsrulebelma Aleksandr Turchinovma zalovan uzqebebs antiterroristuli operatsiis ganakhleba daavala, romeli Ženevis molaparakebebis shemdeg shecherebuli iqo. Terroristebma mdzevlat mteli Donetskis olki aiqvanes. Mat gadalakhes zghvari, rodesats Ukrainis patriotebis tsameba da mkvlelobebi daiqes. Es danashaulebi Rusetis Federatsiis mparvelobit khortsieldeba, ganatskhada Turchinovma.
Amave dros mtavrobam sakanomdeblo organoshi sheitana kanon proekti, romelis ekstremistebis amnistias ithvalesinebs dokumentis tanakhmat, pirebs romlebits ukanono sheiragebul formirebebshi monatsileoben da administratsiuli shenobebi akt dakavebuli. Documentis მიღების შემდეგ შენობების გასათავისუფლებლად და იარაღის დასაყრელად სამი დღის ვადა ეძლევათ. Თუმცა პრორუსი სეპარატისტები ჟენევის შეთანხმების შესრულებას არაპირებენ და ხელისუფლებისგან რეგიონიდან ჯარების გაყვანას მოითხოვენ. Დღეს ეგრეთ წოდებული დონეცკის რესპუბლიკის ლიდერმა დენის პუშილინმა განაცხადა, რომ დონეცკის ოლქი უკრაინის ნაწილი ვეღარ იქნება და სეპარატისტების მიერ დაგეგმილ რეფერენდუმზე მხოლოდ მისი დამოუკიდებლობის ან რუსეთთან შეერთების საკითხები იქნება გამოტანილი. Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუს კოლეგას ტელეფონით კიდევ ერთხელ ესაუბრა. ჯონ კერიმ სერგეი ლავროვი გააფრთხილა, რომ იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი აღმოსავლეთ უკრაინაში ვითარების ესკალაციას არ შეწყვეტს, მის წინააღმდეგ დამატებითი სანქციები იქნება შემოღებული. კერის განცხადებით, რუსეთის მხრიდან პოზიტიური ნიშნები არ ჩანს. Მან მოუწოდა მოსკოვს უარი თქვა სამხედრო რიტორიკაზე, გააქტიუროს დიპლომატიური მცდელობები და შეიარაღებულ პირებს იარაღის დაყრისკენ მოუწოდოს. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობის რამდენიმე წევრს კანონის დარღვევაში ადანაშაულებს. ორგანიზაცია მერვე მოწვევის პარლამენტის პირველი წლის საქმიანობას შეაფასა და აღნიშნა, რომ საკანონმდებლო ორგანოს სამი წევრი, ზვიად კვაჭანტირაძე, გოგი თოფაძე და თამას ავდალიანი, დეპუტატის მანდატის პარალელურად ბიზნეს საქმიანობას ეწევიან. Საერთაშორისო გამჭვირვალობის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური პარლამენტს აღნიშნული ფაქტის შესწავლისა და რეაგირებისკენ მოუწოდებს. Ჩვენ საუბრობთ პარლამენტარების ბიზნეს ინტერესებზე, რამოდენიმე შემთხვევა გამოვავლინეთ მაშინ, როდესაც პარლამენტის წევრებმა სრულად არ შეიტანეს ინფორმაცია შემოსავლების დეკლარაციაში, შესაბამისად ეს ვფიქრობ, რომ არის პრობლემა. Ასევე ჩვენ გამოვავლინეთ რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც პარლამენტის წევრები ამავდროულად იმყოფებოდნენ კონკრეტულ პოზიციაზე ბიზნეს სექტორში, ესეც არის ვფიქრობ, რომ დარღვევა. Tiais Kulevas გამოეხმაურა დეპუტატი გოგი თოფაძე. Მისი თქმით, ის ამჟამად არც ერთი კომპანიის დირექტორი არ არის და მათ მართვაში არ მონაწილეობს. Თოფაძე ამბობს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიში აღწერილი ორი კომპანია, ყაზბეგი ნაყინი და შეპესე ყაზბეგი 2005 ამ ეტაპისთვის გაჩერებული საწარმოებია და მათი მართველობის უფლება მან თავის შვილს ირაკლი თოფაძეს ნოტარიულად გადაუფორმა. Ეს საერთოდ აღარ მართავ არაფერს. Პარლამენტამდეც ესე იყო, იმიტომ რომ ყველაფერი მართავენ, მართავს ჩემი შვილი, ამას იყო გენდირექტორი მთელი ამ წარმოებების. Არც წარმოება არსებობს, არც დირექტორი ყავს. Და მაინც გადაბარებული მაქვს, არსებობს რაღაცა. გადაბარება მაქვს იურიდიულად ჩემ შვილზე და ნოტარიუსი დამტკიცებული ამით. Notariusis mier 2012 წლის 26 ნოემბერსა და 2013 წლის 9 იანვარს დამოწმებული დოკუმენტების მიხედვით, ირაკლი თოფაძე მართლაც არის ყაზბეგი ნაყინის და შეპესე ყაზბეგი 2005-ის დირექტორი, თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობაში ამბობენ, რომ აღნიშნული საჯარო რეესტრში არ ფიქსირდება. ლევან ნატროშვილის თქმით, აუცილებელია ნებისმიერი ცვლილება საჯარო რეესტრში დაფიქსირდეს, სხვაგვარად ის კანონიერად არ ითვლება. Გარდა ამისა, როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ, აღნიშნული ცვლილებები, რომ წყოფილიყო ოფიციალურად დაფიქსირებული, ეს მაინც კანონ დარღვევაა, რადგან საქართველოს კანონმდებლობით დეპუტატი ვალდებულია არჩევიდან 10 დღის ვადაში შეწყვიტოს ბიზნეს საქმიანობა. საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის კანონის ამ მუხლის დაცვის აუცილებლობაზე მიუთითებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც და პარლამენტს რეაგირებისკენ მოუწოდებს. Ეს არის ოფიციალური დოკუმენტები და ახლა შეცდომა ის ფაქტობრივად იყო თუ არა დირექტორი, ხო, რეალურად ეს ჩვენ მაგას ვერასდროს ვერ გავარკვევთ. აი თვითონ შეიძლება ამბობს, რომ არ იყო, მაგრამ დოკუმენტი ამას ამბობს, რომ ამ დოკუმენტის მიხედვით ეს ადამიანი იყო დირექტორი ამ პერიოდში. ძალაშია და ნამდვილია ის მონაცემები, რომელიც საჯარო რეესტრის მონაცემთა ბაზაში, ანუ საჯარო რეესტრში არის დაფიქსირებული. Შესაბამისად, ეს იქნება ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონეც. Კომიტეტმა უნდა მოამზადოს შესაბამისი დასკვნა, უნდა შეისწავლოს ეს ფაქტობრივი გარემოებები, უნდა მიმართოს პარლამენტის ბიურო, რომელიც საკითხს შეიტანს განსახილველად პლენარული სხდომის დღის წესრიგში და იქ უკვე პარლამენტი ხელბლობს გადაწყვეტილებას კონკრეტული დეპუტატისთვის, იმ შემთხვევაში თუ ნამდვილად დადასტურდა მისი მეცეთი შეუთავსებლობის, სამსახურებრივი შეუთავსებლობის ფაქტი უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. Deputatii ar შეიძლება აქტიურად იყოს ჩართული ბიზნეს საქმიანობაში. Ასეთია იმ კანონმდებელთა შეფასება, რომლებიც საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიშის პრეზენტაციას ესწრებოდნენ. Მათი თქმით, არ არის გამორიცხული საკანონმდებლო ხარვეზიც არსებობდეს.
Deputate, ar trebui să fie საქმეში ჩართული, აქ არის რცელისია deputatebis, რომლებიც ფლობენ წილებს სხვადასხვა ბიზნეს სტრუქტურებში, ისე როგორც არის სამი deputati, რომლებიც როგორც ჩანს, ასევე არიან მართველები. Და სერიოზული პრობლემა, ჩემი აზრით, ალბათ რაღაც საკანონმდებლო ხარვეზე არსებობს, რის გამოც შეუძლებელია ახლა ამ წუთში ამ deputatebisთვის რაღაც უფრო მუსლიმი შეჩერების საკითხის დაყენება და ეს საკანონმდებლო ხარვეზე ალბათ უნდა გამოსწორდეს. Ეს არის კანონის დარღვევა. Dar dacă am spus că este deputatul Umbralu Sobisevre, Tumcire Sobisevre, man tausi business activ roba, nu l-am de unde dai panos, țilebi, unde gada formus, schwebze. საერთაშორისო გამჭვირვალობამ პარლამენტის შესახებ საზოგადოების აზრიც გამოიკვლია. ანგარიშის მიხედვით, გამოკითხულთა უმრავლესობა 55% მიიჩნევს, რომ საკანონმდებლო ორგანოში არსებული მთავარი გამოწვევა პოლიტიკური დაპირისპირებაა. Tu გავითვალისწინებთ, რომ ძალიან ბევრი დეპუტატი იყო თანამონაწილე, ხელშემწყობი იმ ძალადობრივი სისტემის და ზოგი უშუალოდ მონაწილეობდა ამ პროცესში. Მესმის, რომ ძალიან რთულია ჩვენ წარმოვადგინოთ, რომ საამური ძალიან კომფორტული ურთიერთობა და თანამშრომლობა არის, ეს იქნებოდა ძალიან ხელოვნური. Როდესაც პოლიტიკური ტემპერატურა მაღალია ქვეყანაში, ეს ყოველთვის შესაბამისად აისახება საზოგადოების განწყობებზეც. Მე ვფიქრობ, რომ ამის მთავარი მიზეზი არის მაინც დღევანდელი ხელისუფლება, რომელმაც გვერდი ვერ აუარა შურისძიების და რევანშის გზას. Ანგარიში პარლამენტართა აქტივობაც არის ასახული. Კვლევის მიხედვით 28 დეპუტატს ერთი წლის განმავლობაში არც საკანონმდებლო ინიციატივის წარდგენის უფლებით და არც პლენარულ სხდომაზე რაიმე ფორმით სიტყვით გამოსვლის უფლებით არ უსარგებლია. Მათგან 13 უმრავლესობის წარმომადგენელია, 8 უმცირესობის, ხოლო 7 არც ერთს არ ეკუთვნის. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევა 2012 წლის 21 ოქტომბრიდან 2013 წლის 21 ოქტომბრამდე პერიოდს მოიცავს და ის კავკასიური კვლევითი რესურსების ცენტრის მიერ არის ჩატარებული. Ჭორების სამთავრობო ცვლილებებისა და ბიძინა ივანიშვილის საქართველოდან წასვლასთან დაკავშირებით სპეკულაცია. Ეს განცხადება მთავრობის სხდომის დაწყებამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის აზრით, ამ ხმებს 6%-იანი რეიტინგის მქონე ნაციონალური მოძრაობა ავრცელებს და იგი მთავრობის წინაამდეგ არის მიმართული. 6%-იანი ნაციონალური მოძრაობა აგორებს ჭორებს, რომ თითქოს რამდენი მინისტრი აპირებს გადადგომას, ამ მიმართეთ, რომელი მინისტრი აპირებს გადადგომას, ძალიან მაინტერესებს და რაც გაატრიალების მცდელობას და შემდეგ. Მე არ ამგონია და ძალიან მეეჭობა, რომ ჩვენს გუნდში იყოს თანაც 4 თუ 5 მოღალატე. მოღალატებს საკადრის პასუხი გაეცემათ, მაგრამ ზოგადად ეს ძალიან მარტივი გასაგებია, რომ სპეკულაციები რატომ მიმდინარეობს. მათი მთავარი მიზანი არის ის, რომ მოსახლეობაში შეიტანონ დაძაბულობა, გარკვეული ასე ვთქვათ, არასტაბილურობის განცდა გააჩინონ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წოდებული აგენტი ჟურნალისტები, რომლებიც ამ ჭორებს ძალიან მარტივად და პროფესიონალურად არცელებენ. Მე ასევე მინდა ამ თემის გაგრძელება იყო, ასევე სპეკულაციები იმის თაობაზე, რომ თითქოს ბატონო ბიძინა ივანიშვილი საქართველოდან მიდის და შემდეგ ის ბიზნესს ყიდის და შემდეგ. Მე მინდა ძალიან მარტივად ამ ადამიანს განმომარტო, რომ ბატონო ბიძინა ივანიშვილი არათუ მიდის, არამედ ის საქართველოში დარჩა, მაშინ როცა ყველაზე რთული იყო და ყველაზე სახიფათო იყო, სარისკო იყო მისთვის დარჩენა ქვეყანაში. Მთავრობის წევრები პრემიერის განცხადებას ეთანხმებიან და ახლო მომავალში მინისტრთა კაბინეტში ცვლილებებს გამორიცხავენ. Მთელი გულახდილებით გეუბნებით, არანაირი საუბარი მინისტრთა კაბინეტში არ არის ცვლილებებზე გამორიცხული. Რეალურად არანაირი საჭიროება საკადრო ცვლილებების განხორციელების არ არის, იმიტომ რომ ჩემი შეხედულებით მინისტრთა კაბინეტი მუშაობს ეფექტურად. თუმცა თავარი არის ის, რომ ახალი გამოწვევების შესაბამისად როგორი იქნება სამინისტროების მუშაობა, დარგის განვითარება. Პრემიერ-მინისტრის განცხადება პარლამენტარებმა შეაფასეს. საპარლამენტო უმრავლესობაში ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას ეთანხმებიან. უმცირესობაში კი პრემიერს მოუწოდებენ მთავრობის სხდომაზე არანაციონალური მოძრაობის კრიტიკაზე, არამედ მოსახლეობისთვის მნიშვნელოვან თემებზე ისაუბროს. Პრემიერ-მინისტრი საუბრობდა, რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ ბუნებრივი შეთქმულების თეორიებით და ასეთ თეორიებს ქმნის ყოველთვის და თხზავს პოლიტიკური ოპონენტი და ეს არის ნაციონალური მოძრაობის დამახასიათებელი მუდმივი ინტრიგების, ასე ვთქვათ, ფართო იმპროვიზაცია. ნაციონალური მოძრაობის წევრებს, რა თქმა უნდა, მათ აწყობთ, რომ გაჩნდეს ის დამოკიდებულება, რომ ამ მთავრობის შიგნით დაპირისპირება, პარლამენტში შიგნით დაპირისპირება. ჩვენ კიდევ ვამბობთ, რომ კოალიცია ქართული ოცნება არის დემოკრატიული გაერთიანება, სადაც პარლამენტში შიგნითაც მოსულა კამათი და მთავრობის შიგნითაც მოსულა კამათი. ჩვენ ეს არ გვაშფოთებს, არც უმალავთ. პრემიერი ნერვიულობს და ეს ლოგიკურია.
Man da mis magund ma da mim xeli supebam romesats es zarmoadges. Tselizad nakhvelis ganmobash wer moakhvekha verserti akhali shenobis ashenba, verserti problemis mogvareba, verserti dapirebis shesruleba romesats gasemden. Mas es satkmeli arkonda, amitom gamokhata tavisi pozitsia upro meti bogmit da qanashi. Dorad upro seriozuli problemebi aris ekonomikasan dakavshebit, dasakmebasan dakavshirebit, sagareo saptkhebtan dakavshirebit. Amitom nasqvat politikuri ჭორაობის და პრემიერი მინისტრი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხებით უნდა იყოს დაკავებული და არ ფიქრობდეს რაღაც გადატრიალებებზე, საბურავებზე და რაღაც ჟურნალისტ აგენტებზე და ასე შემდეგ. Premier-ministrul sa prezidento bibliotecii șesahebat si saubra, romelit Sakartvelos qopili prezidentis Mihail Saakashvilis inițiativit gaixsna. Gharibashvilis tkmit saintereso-a ra unda tsaigitkhon am bibliotekashi. Skype-it zalyan dit gulat gamoiqureba. Me vouzodet, ro chamorzanis da akiden ilaparakos da ilaparakos khalks. Im sachinem danashaulebs, romelits 9 tsnis ganmobashi chaidina misma khilisuplebam. Da saintu ma intereseps ra unda astalun ra unda წააკითხონ ამ ბიბლიოთეკაში, ალბათ წიგნებს დაწერს თვითონ, როგორ აწამებდნენ ადამიანებს, როგორ აუპატიურებდნენ, როგორ კლავდნენ ქუჩებში და ამჟამად. Mihail Saakashvili საპრეზიდენტო ბიბლიოთეკა თბილისში გუშინ გაიხსნა. Saakashvili მოწვეულ სტუმრებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან Skype-ის საშუალებით მიმართა. Როგორც Saakashvili ამბობს, მას საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის გახსნის იდეა Ronald Reagan-ის ბიბლიოთეკის მონახულების შემდეგ გაუჩნდა. თბილისის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში ლექციებს მაღალი რანგის უცხოელი ოფიციალური პირები, ყოფილი და მოქმედი სახელმწიფო მოხელეები ჩაატარებენ. RMG Gold-ში იმ ადამიანებს, რომლებიც საგდრიში სამუშაოების შეჩერებას ითხოვს, კომპანიის დისკრედიტაციის მცდელობაში ადანაშაულებენ. RMG Gold-ის კომერციული დირექტორი სოსო ცაბაძე განმარტავს, რომ პირველ ეტაპზე არქეოლოგიური ობიექტის არსებობის გამო კომპანიამ მუშაობა შეაჩერა, რასაც ფინანსური პრობლემები და მუშების გაფიცვა მოჰყვა. აღნიშნული პრობლემის მოგვარების შემდეგ კი მათ წინააღმდეგ კვლავ ორგანიზებული აქცია გამართეს. ეს არის უკვე გამოკვეთილი ერთი კონკრეტული ჯგუფი, რომელიც ახორციელებს კომპანიაზე აბსოლუტურად მიზანმიმართულ შეტევას. Და ამ მიზანმიმართული შეტევის მიზანი, საბოლოო მიზანი ალიარმად ერთის მხრივ კომპანიის დისკრედიტაცია და მეორეს მხრივ კომპანიის მუშაობის შეფერხება ან იდეალურად მართვის იდეალურ ვარიანტში გაჩერება. Ამას ძალიან კარგად იციან, რომ მოსდევს რიგი პრობლემები. Საგდრისის შესახებ განცხადება მთავრობის ხდომის დაწყებამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, არსად მტკიცდება, რომ საგდრისი უძველესი საბადო არ არის. Მან კულტურის მინისტრს მოუწოდა საგდრისთან დაკავშირებული პრობლემები სასწრაფოდ მოაგვაროს. Ამ თემაზე სპეკულირება დაასრულოს ყველამ. აქ მე მგონი სასაღად ითქვა ყველაფერი, ექსპერტებმა დადეს დასკვნა. Აქ ითქვა ნაკლად, რომ ჯერთ თქვენ მე თვითონ მოვისმენთ თქვენი საუბარი, რომ ეს არის უძველესი ოქროს საბადო. Arăvis ar doamnă că se bia rom, amat gila si cu uzurile si ocrus sabato. Ocrus magaro, tu ocrus magaro. Magaro, or nu ocrus sabato. Ez ar iz deba, ez ocrus magaro e cu tura ego. Da, mi-am dat mi-am artu imat da, mi-am zrumul ebiț. Pe mes mi-s mati cuhiriz, pe mes mi-s mati neruilu bis magram. Rom titkos ragaț, zeglis gadar cenas, tidilu benisin magram. Mi-am dat ce vaxinu. Am organizația și da sa kmebuli ardiz da acobit sa metația da mien. Kuram Odisharias განცხადებით კი ერთკვირაში საქართველოში უცხოელი ექსპერტები ჩამოვლენ, რომლებიც საგდრისის პრობლემას შეისწავლიან. Უნდა ჩამოვიდნენ მანდედან ექსპერტები უცხოეთიდან, ახლა ვფიქრობთ ვინ როგორ ანაირა და როგორც გაწერილია აი ბოლო დოკუმენტში, ჩვენ მიერ ხელმოწერილ დოკუმენტში ყველაფერი იქნება ისე, ასევე იქნება მანდ ინსპექტირება, როგორც წესია და როგორც რიგია, ამას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო ახორციელებს. Ეხლაც მივდივართ გვექნება თათვირი. Საგდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი ინიციატივის წარმომადგენლები ერთკვირაზე მეტია საგდრისი ყაჩაღიანის საბადოსთან კარვებში ცხოვრობენ, რათა სამუშაოებს დააგვირდნენ. არქეოლოგები ამბობენ, რომ საგდრისი შესაძლოა 5400 წლის ოქროს მომპოვებელი უძველესი მაღარო იყოს. Მისი შესწავლა 2004 წლიდან მიმდინარეობს. Საგდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრებმა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელს ნიკოლოს ანთიძეს უნდობლობაც გამოუცხადეს. დღეს კი მაღაროში დამატებითი ტექნიკა შევიდა. დღესვე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს წარმომადგენლებმა სადემარკაციო სამუშაოებიც დაიწყეს. ზოლი საგდრისი ყაჩაღიანის ბორცვის ნაწილს უნდა შემოავლონ. Agrarul Universitetul 400.000 lariani sabanco garantiebis vada 24 ივლისამდე გაეზარდა. Garantiis gagzeleba economikis saministro mithova.
Uțrebași ațxadeben rom investițiebis ganxorțieleba bolonde jer ar dadasturebula da saministrom garantiis gagzeleba am mizezit moitkhova. Codnis fonds 2013 წლის 24 დეკემბრამდე აგრარულ უნივერსიტეტში 8 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განეხორციელებინა, რის გარანტიადაც უნივერსიტეტის კუთვნილი თანხა 400.000 ლარი ჩაიდო. Ორი წლის განმავლობაში ფონდმა უნივერსიტეტის განვითარებისთვის 17 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა და სასწავლებლის ხელმძღვანელობის განცხადებით საბანკო გარანტიის საჭიროება არ არსებობს. Აგრარულ უნივერსიტეტთან დაკავშირებით საქმე აღძრულია პროკურატურაშიც. Საგამოძიებო უწყება სასწავლებლის პრივატიზაციის პროცესს სწავლობს. Კახა ბენდუკიძე გამოძიებას პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. ბენდუკიძემ დღეს კომენტარი კოალიცია ქართული ოცნების წევრის შალვა ხაჭაპურიძის განცხადებაზეც გააკეთა. ხაჭაპურიძემ გაზეთ ასავალ-დასავალთან საუბარში განაცხადა, რომ არჩევნების შემდეგ კახა ბენდუკიძეს და გიგა ბოგერიას დააგავებენ. Გამოძიება მიმდინარეობს, გრძელდება აქტიურად. Მიზანი რამე რო იპოვონ, რომ უკავშირებ ალბათ ერთადერთი რაზეც შეგვიძლია დაუკავშიროთ არის პოლიტიკური სიტუაცია, იმიტომ რომ ყველა განცხადება რომელიც გეტება ამ შინაარსს არის უამრავ მსგავსი გარიგება მოახდინა სახელმწიფომ ბოლო წელი, ბოლო წელი ამდე პერიოდშიც და რატომღაც მხოლოდ ეს გახდა გამოძიებისაგან, რაც აშკარად მოხდებს ამის ტენდენციურობას. ბატონო შალვა, პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, ესე იგი ისეთ რაღაცა იცის, რაც მე არ ვიცი. 18 მარტს პროკურატურამ აგრარული უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კახა ბენდუკიძე და რექტორი ლაშა გოცირიძე დაკითხა. Თავარი პროკურატურის განცხადებით, საქმე ეხება საქართველოს სახელმწიფო აგრარული უნივერსიტეტის ბალანსში არსებული უძრავი ქონების პრივატიზებას. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილმა უფროსმა დათა ახალაიამ საბერძნეთს პოლიტიკური თავშესაფარი სთხოვა. ინფორმაციას მისი ადვოკატი ადასტურებს. ირაკლი ზაქარაიშვილის თქმით, ახალაიამ ეს გადაწყვეტილება იმიტომ მიიღო, რომ მის მიმართ საქართველოში პოლიტიკური დევნა ხორციელდება. ვინაიდან საქართველოს ხელისუფლება ახორციელებს დათა ახალაიას მიმართ პოლიტიკურ დევნას, იმდენად რამდენადაც დევნას განიცდიან მისი ოჯახის წევრები, ინტერესების დამცველი ადვოკატები, ბატონმა დავით ახალაიამ მიიღო გადაწყვეტილება და მიმართა საბერძნეთის რესპუბლიკის მთავრობას პოლიტიკური დევნილის სტატუსის მინიჭების შესახებ. ირაკლი ზაქარაიშვილი უარყოფს ცნობებს იმის შესახებ, რომ დათა ახალაია უკვე ერთი თვეა დაკავებულია. ინფორმაციას ქალაქ პატრასში ყალბი დოკუმენტების აღმოჩენისთვის კუდის ყოფილი უფროსის დაკავების შესახებ ბერძნული მედია ავრცელებს. მთავარ პროკურატურაში დათა ახალაიასთან დაკავშირებით კომენტარს გამოძიების ინტერესების მოტივით არ აკეთებენ. ალექსანდრე ნინუას სასამართლო პროცესი დღეს კიდევ ერთხელ გადაიდო. წინა სხდომების მსგავსად დღესაც პროცესზე ახალი მეხუთე პროკურორი გამოცხადდა და მასალების გაცნობისთვის 10 დღე ითხოვა. ადვოკატმა კი მოსამართლეს ბრალდების მხარისთვის მხოლოდ 9:30 საათის მიცემის შუამდგომლობა დააყენა. მიუხედავად იმისა, რომ მოსამართლემ პროკურორის ხუთჯერ შეცვლა, საქმის ხელოვნურად გაჭიანურებად შეაფასა, პროცესი ორი კვირით მაინც გადადო. შუამდგომლობა მექნება, ვინაიდან მე დღეს გამოვალა ამ საქმეზე. Განდელისთვის მხარეს დაჭერა. დარბაში სიტყვა. და საქმის მასალებს არ ვცნობ, თხოვთ რამდენიმე მეტრით გადავდეთ თხოვა, რათა დეტალურად გავიცნო საქმის მასალებს და მომზადოთ ახმეთის. ეს მეთქოთ. კიდევ არ განმეორდეს მეურვა დრენის გამოგობაში ამ საშუალებას. არსული წარმოებები არ შეიძლება, არსული აპირებები არ შეიძლება, არც ბრიფინგი, არც კონფერენცია, არც საზოგადოებრივი აზრი, არც დაავადებული ინტერესი, რომელსაც ეძლევა სასამართლო, სამართლის სასამართლო გადაყენების ორგანო, სასამართლო უფრო განიხილოს მისი საფუძვლის და დაამთავროს ეს უფლება. ამიტომ გამოდიანე იყო კომუნიკური ვადა და საქსელია და მაქსიმუმ ნახევარს გავხდა. Nu uitați să vă abonați la canalul meu, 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 să vă abonați la კაცნობოდნე საქმის მასალებს.
თავდაცვის სამინისტროს შეწყიდვების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი ალექსანდრე ნინოა იარაღის უკანონოდ ტარების ბრალდებით დეკემბერში დააკავეს. ნინოა ამბობს, რომ დაკავების პროვოცირება თავად მოახდინა. დაკავებამდე ჩაწერილ ვიდეო მიმართვაში ის თავისი თანამშრომლების გამუდმებით დაკითხვებზე დაბარებებით ხსნის. ყოფილი მაღალჩინოსნის თქმით, მას და მის თანამშრომლებს თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის საწინააღმდეგო ჩვენების მიცემას თხოვდნენ. ნინოას ინფორმაციით, დაკითხვები 2012 წლის დეკემბრიდან დაიწყო. გიორგი მარგველაშვილი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილეს თომას მელიას შეხვდა. პრეზიდენტის პრესსამსახურის ინფორმაციით, მათ საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის დადებული ქარტიის ფარგლებში თანამშრომლობის გაღრმავების საკითხები განიხილეს. ისაუბრეს დემოკრატიზაციის, ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში არსებულ ვითარებაზე, მედიის თავისუფლების საკითხებზე, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესზე, ასევე რეგიონში რუსეთის გავლენებზე. პრეზიდენტთან შეხვედრისას ამერიკულმა მხარემ საქართველოს მიმართ ხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილის ვიზიტი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრით დაიწყო. ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, საუბრის მთავარი თემა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და წინასაარჩევნო გარემო იყო. ხელისუფლებამ ამ ეტაპზე არ გამოიჩინა პოლიტიკური ნება, რომ ის თქვა სისტემური ცვლილებები განეხორციელებინა ამ მიმართულებით. საუბარი იმაზე, რომ არსებული სისტემა საარჩევნო არის უცვლელი, ეს არის სისტემა, რომელიც არ უზრუნველყოფს პროპორციულობას, არ უზრუნველყოფს ერთი ხმის თანასწორობას, ის მოქმედი სისტემა ხელს უწყობს მართველი პოლიტიკური ძალის დომინირებას წარმომადგენლობით ორგანოში და არასახავს უფრო მცირე პარტიების ინტერესებს. ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ დამოუკიდებელი კანდიდატები აღარ იქნებიან მერებისა და გამგებლების პოზიციაზე. კარგია ის, რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინა ჩვენი მოთხოვნა ერთ-ერთი, რომ 50%-იანი ბარიერი შემოღებულიყო და ეს ამ შეხვედრაზე ვთქვით, თუმცა ამავდროულად ვთქვით ის წუხილები, რაც არჩევნებთან დაკავშირებით გვაქვს. კერძოდ ის, რომ გათავისუფლდებიან საჯარო მოხელეები არჩევნების შემდეგ, ის რომ პირდაპირ გზით არჩეული მერი და გამგებელი შეიძლება გათავისუფლდეს თანამდებობიდან საკრებულოს მიერ ყოველგვარი დასაბუთებისა და დამატებითი არგუმენტაციის გარეშე, ეს არის კანონმდებლობაში არსებული პრობლემები, რომელიც აკრინებს იმ პოზიტიურ ცვლილებებს, რომელიც ასევე კანონმდებლობაში განხორციელდა. არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრის შემდეგ თომას მელია მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. მათ საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე პროცესები განიხილეს. TVM-თან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებზე და იმ გამოძებაზე, რომელიც ეხაც მიმდინარეობს, რაც საფრთხეს უქმნის მედიის განვითარებას, ასევე საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს და ცალკეულ შემთხვევებს, რომელიც საჭიროებს გამოძიებას. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილის ვიზიტი საქართველოში პარასკევს მთავრდება. თომას მელია შემაჯამებელ პრესკონფერენციას სწორედ ამ დღეს გამართავს.